Facebook-ul გამომაგდო და საუბარი ქონდა ჩაკრების გახსნაზე. Გავაგრძელოთ. Იმიტომ რომ არ დამისრულებია და დავასრულებ არა. Ესე იგი, ჩვენ ქონდა ჩაკრების გახსნაზე საუბარი dual resolution პროცესის დროს, ვისაც ეს life-ი არ ვინც ამ life-ს უყურებს, წინა life-ის გარეშე ეს არის გაგრძელება. Ანუ წინა life-ს შეხედეთ, იმიტომ რომ ეს life-ი არის წინა life-ის გაგრძელება. Da, ვისაუბროთ ახლა ჩაკრების გახსნაზე, მაგალითად, თქვენ თუ ჩაკრები გაქვთ გასახსნელი. Როგორც იცით, 7 ჩაკრა არსებობს, ფიზიკური 7 ჩაკრა არსებობს და ამ ფიზიკურ 7 ჩაკრაში თუ ხარ სადღაც გაჭედილი, აუცილებლად გაგხსნის შენი მეორე ნახევარი, ახლა მირეკავენ, უნდა გაგთიშებ ცოტა ხანი მეგობრებო. Მეგობრებო, ბოდიშს მოგიხდით, ესე იგი, ხან გათიშა Facebook-მა და ხან დამირეკეს. Მე უღლემ დამირეკა და ამიტომ ერთი სიტყვით ჩაკრების გახსნაზე იყო საუბარი. Კიდე რა შემიცხეს ახლა იმაზე ვფიქრე. Თუ თქვენი ჩაკრა სადღაც გაჭედილია, 7 ფიზიკური ჩაკრა არსებობს, აი 7 ფიზიკური ჩაკრა იწყება ჩვენი სასქესო ორგანოდან ასული მაღლა აი აქ ლიპლიბანდამდე. Და ესენი განლაგებულია ჩვენ სხეულში, ბევრმა იცის უკვე ამის შესახებ და ამ 7 ჩაკრის გახსნის არხებია ეს არხები, რომლებიც იღებენ ზეციური ძალების ინფორმაციებს. Თუ ეს ჩაკრები ჩაკეტილი გაქვთ, მაშინ თქვენ ინფორმაციების მიღებაში ხართ შეზღუდული, ამიტომ ხართ უგრძნობი და ზომბირებული ადამიანები. Თუ თქვენ ამაზე არ მუშაობთ თქვენი ჩაკრების გახსნაზე, მაშინ თქვენ ანუ ის ფილმები რაც არის გადაღებული ზომბებზე, წარმოიდგინეთ, რომ ერთ-ერთი თქვენ ხართ მათგანი, იმიტომ რომ თქვენ დადიხართ როგორც ზომბირებული ადამიანი, რომელიც ამ სამყაროს ვერ გრძნობს. Არ არის ღია ამ სამყაროს მიმართ და ვერ შემოდის ინფორმაციები თქვენში, ღთიური ძალის ინფორმაციები. ეხლა ვიღაცები შეაშინებენ, კიდე იქ აშინებენ, რომ იქ ბოროტი ძალები შეიძლება შემოვიდნენ, მაგრამ არასდროს არ არსებობს, მეგობრებო, ერთ მხრივი განვითარება. თქვენ ვითარდებით ორ მხრივად. ბოროტი შემოვა და კეთილი წაკ. Amis garcheva tu aris tsavlet tken Khristestan ver moxdebit. Amitom nu shegeshindebat imis rom chakrebi gakhsnat, imitom ro boroti zalebi ar shemovidnen. Tken unda imoshaot imaze rom orive dainakhot da orives archevnis tsinashe ro dadgebit, tkeni gadatsqvetileba miigot. Saitsakhvalt borotebisken tu siketisken. Ekha ამ შემთხვევაში რა არის ბოროტების და სიკეთის განსხვავება, ხომ? ჩამოთვლილი გვაქვს ჩვენ სახარებაში 7 მომაკვდინებელი ცოდვასთან ერთად 7 მაცხოვრებელი სასიცოცხლო თვისებაც, ხომ? მისი საწინააღმდეგო, აი მაგალითად, თუ ხარ ნებაში, მაშინ მოგიწევს დათმენა, თუ ხარ ვერცხლმოყვარეობაში, მაშინ მოგიწევს თავდაბლობა. Თავდაბლობა კი არა და ხელ გაშლილობა არა ქვია, რა ქვია მაგას. მოკლედ საწინააღმდეგოები 7-ვეს აქვს. ჩამოთვლილი არის კარგად, თუ რომელს როგორ რითი უნდა ვებრძოლოთ. Და ასევე მაგდალენის სახარებაში კიდევ 7 სხვა არის ჩამოთვლილი, რომლის ინფორმაციაც თვითონ დაგვიმალეს ჩვენ და არა ვართ ჩემსაც. Ეს ინფორმაციები არის თუ როგორ ვაცოცხლოთ ჩვენი თავი, ანუ როგორ განკურნოთ ჩვენი თავი და არ დავემორჩილოთ ჩვენს სიკვდილს. ხვდებით? Ანუ ნახეთ, ადამიანებს შეუძლიათ სიკვდილის გარეშე ცხოვრება. მაგდალენის სახარების მიხედვით ადამიანებს შეუძლიათ დაჟე გარდაცვლილებით რომ იყვნენ, როგორ არ დაემორჩილონ თავიანთ გვამს და არ დათმონ სიკვდილი. ხდები, სიკვდილს არ დაუთმონ გვამი. აქედან გამომდინარე, ჩვენ მაგდალენის სახარებიდან ხვდებით, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი თავი აღვადგინოთ, მაშინაც კი როცა გარდავიცვლებით. მაგრამ ეს ვითომ ჩათვალეს წმინდა მამებმა არასასურველ ინფორმაციად, რომ მოეწვინათ ჩვენამდე, იმიტომ რომ მაგდალენელის დაწერილი იყო და მაგდალენელის ნათქვამი იყო და ქალი ვინ არის, ქალს რა ესმის. Da, ce am o galibă, Petre Paules,
სახარება. Ხო, კაი, გავანებოთ მაგას თავი. ეხლა ცოტა ცინიკური ცინიკურად მიუდგეთ ამ საკითხს, რო არ გადავიდეთ ბოღმაში. Მაგრამ მინდა გითხრათ რა, საერთოდ არ დაგჭირდებათ სახარების კითხვა, თქვენ თუ გახსნით ამ შვიდ ჩაკრას და ამაზე მუშაობდა ქრისტე სწორედაც, მამაკაცებში ეს ძალიან საუკეთესო საშუალება არის ის, რომ 40 დღე შიმშილონ. ქალბატონებში არის ძალიან კარგი საშუალება, რომ მათ მედიტაციაში თავისი თავი იპოვონ და როგორც ქალბატონი არა აღმატებულად, არა დაღმატებულად, არამედ თავისი თავი იპოვონ, რა, ანუ აღმატებულად, იმიტომ რომ ვიღაცას მერე თავში უვარდება ხოლმე და ვიღაცაზე მეტი გონია თავი, ქალბატონებში ეს არის ძირითადად. ან ქალბატონები ძირითადად თავს უძღვნიან ხოლმე სხვებს, რომ აი სხვებს ემსახურონ, თავის შვილებს, თავის ქმარს და ასე შემდეგ. არ და სინამდვილეში ვიცით, რომ შვილებსაც და ქმარსაც და ყველა გარემოს მაშინ უყვარხარ და მაშინ არის ბედნიერი, როცა შენ თავში ბედნიერი ხარ. შენ თუ შენ თავს დათმობ იმისათვის, რომ შვილებისთვის გადადე თავი, არ გამოვა მეგობრებო, იმიტომ რომ ეს არახთიურია. იმიტომ რომ შენ გეუბნება ქრისტე და თუ არ დატოვებ შენ შვილებს, ქმარს, ცოლს, ჩამოგითვალა პირდაპირ, ხო? და ვერ შემომიერთდები მეო. ამიტომ რას გეუბნება ამით, ხო? შენი თავი უნდა იპოვო პირველ რიგში. შენ თუ შენ თავს მიუძღვნი შენ შვილებს, ეს უკვე სატანიზმია, იმიტომ რომ შენ შვილებს ღმერთზე წინაღენებ, ხვდები? შენ თუ შენ თავს მიუძღვნი შენ ქმარს ღმერთზე მეტად, ესე იგი ისევ და ისევ ჩვენ ვართ კერპთაყვანის ცემლობაში, იმიტომ რომ ქმარი ღმერთზე მეტად დააყენე. აქედან გამომდინარე, შენ არც მასზე მაღლა და არც მასზე დაბლა არ უნდა დააყენო თავი, შენ უნდა იყოს შენ თავში გაწონა სწორებული და ის გარესამყაროდ შენ ისე ხედავს მე, როგორც შენ შესთავაზებ თავს. შენ თუ შესთავაზე როგორც მონა თავი, მაშინ ის მიგიღებს როგორც მონა. შენ თუ შესთავაზე როგორც პიროვნება თავი, მაშინ შენ ის მიგიღებს როგორც პიროვნება. შენ თუ შენ ქმარს შესთავაზე თავი, აი მე შენ შემოგწირე ჩემი ცხოვრება, მაშინ ის იმასაც გეტყვის, ე ქალო მიდი გამირეცხე ნასკები, ხდები? ამაზია საკითხი. შენ თუ შენ ქმარს შესთავაზე თავი, რომ მეიცი რა, მე ჩემი აზროვნება გამაჩნია და ჩემი ხასიათი გამაჩნია, იცი რა, მე ვერ შევძლებ ამას, რომ შენ ასკები გაგირეცხო. მაშინ ის მიგიღებს, რომ კი ბატონო, ანუ ჩემ ცოლს არ შეუძლია ასკების რეცხვა და არ გაგარეცხინებს ასკებს, ხდები? აი ამაზია ქალბატონებო, რომ იმუშავეთ თქვენს თავზე. თქვენ როგორც გასწავლეს ეს კომუნისტური დანგრეული ფსიქოლოგიური აზროვნება არის ადამიანის დანგრევის, რომ შენ შენს ქმარს უნდა მიუძღვნა თავი და ეს რა თქმა უნდა რელიგიაში შეაკვეტეს მე, რომ აი ქმარის ცოლი მონა უნდა იყო. არავის მონა არ უნდა იყო გარდა ქრისტეს მსახურის, მსახურობისა, ხვდები? ქრისტესში უნდა გაერთიანდე და არავის მონა არ უნდა იყო, იმიტომ რომ ქრისტე გეუბნება დატოვე შენი ქმარიც, შენი ცოლიც, შენი შვილებიც, დედაც, მამაც და მომხედე მე რას ვამბობ, შემომიერთდი, აი მე მომისმინე. მაგას გეუბნება ქრისტე. და შენ აგ რო გასწავლიანო ვითომ სახარებაში წერია, რომ ქმარის მონა უნდა იყო და ქმარიც ცოლის მონა უნდა იყოს, რა, მონები ვართ? მაგის დედავატირე ღმერთს არ სჭირდება მონები, რამდენჯერ უნდა ვთქვა. ხო, მერე როცა გაიხსნება ეს ჩვენი შვიდივე ჩაკრა, ხო? ჩვენი შვიდივე ჩაკრა მოგცემს ინფორმაციებს, იმ ინფორმაციებს, რაც ჯერ არ მოუციათ ჩვენამდე, დაწერილი სახით არსებობს, მაგრამ ჩვენამდე არ მოუციათ, იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ ჩვენ ვართ მუნჯები და დებილები და ვერ გავიგებთ ამ ყველაფერს. ვერ გავიგებთ რა არის დუალურისულების ზეციური ქორწილი, ტყუპისულების ზეციური ქორწილი. ვერ გავიგებთ ჯერ ამას კაცო მანდამდე, სანამ ივა კაცო ბრიობა, ჯერ ჩვენ ვისი ამოვნოთ? ესე ფიქრობენ იქ თქვენი მეუფეები სხვათა შორის და იქ იმალავენ თქვენ მაგ წიგნებს, რომლებიც არსებობს და რომლის განმარტებებით თვითონ იციან და კარგად თვითონ იყენებენ თავიანთ მონაზონ დედაოვან მამაოებიანა და დაფარული სექტასავით რო შექმნეს იქ, ჩვენ ჯერ ერში ეს არ გამოვიდეს. გასაგებია, რომ შენ სიამოვნებ მაგ შენი სექსუალური გამოცდილებებით, შენს ვითომ და შავ სამყაროში იქ ქრისტეს რო ემსახურება, მაგრამ მაშინ რატო უბნები ერში ხალხს, რომ ეს არის მრუშობა? შენ თუ იმას იყენებ, რასაც ქრისტე გასწავლის, ხო?
რომ ეს არის აუცილებელი ადამიანისთვის, მაშინ შენ რატო უბნები ერის კაც რომ ეს მრუშობა განა იმისათვის ეუბნება ღმერთი ადამიანებს გამრავლითო რომ ესე გიმრუშეთო? გამრავლება რისთვის სჭირდება მაშინ ღმერთს თუ სექსუალური აქტი მრუშობა? აა, ქმართან ერთად სექსუალური აქტიკა გეგარ არის მრუშობა? აბა ისეთ შერაკითხარი. Შენ თუ არასწორ სულთან გაქვს ურთიერთობა როგორც ვითომ და შენი ქმარის სახით, ეს უკვე მრუშობა აიცოდეთ, ჩემგან იცოდეთ ეს, ამას ვარავინ არ გასწავლით თქვენ. Სხვა ჩემგან იცოდეთ, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ მაგდალენის სახარება. Რომელსაც ასწავლიდა ქრისტე მაგდალენას და არავის არ სურს მისი სწავლებები გამოიტანოს გარეთ, იმიტომ რომ ჭეშმარიტებას ქადაგებს იგი. Ხო, ეხლა ვისაც დაბნელებული გონება აქვს, ძალიან გთხოვთ, ნუ გამკიცხავთ, გაიარეთ თქვენი ცხოვრება, გააგრძელეთ და მიიღებთ იმ პატრიარქს და ვისაც განათლებული და განათებული და გახსნილი ჩაკრები აქვს და გონება აქვს, გაყევით თქვენი გულისხმას, მეგობრებო რა. გულისხმა არნიშნავს იმას, რომ იმეძაოთ. გაყევით თქვენი გულისხმას და მოусმინეთ თქვენს გულს, ვისთან გინდათ იყოთ და არა ვისთან მოგახვედრათ ცხოვრება. ხდებით? ცხოვრებამ თუ მოგახვედრათ თქვენ არასწორ სულთან, ეძებით თქვენი პარტნიორი, რომელიც არის ზეცაში, თქვენი მეუღლე და არა ამ აქ, რომელსაც შეგაუღლეს, ხდებით? მაღალაზეციურმა სულებმა იციან ამის შესახებ, რომ ეს დრო მოდის და როდესაც აღარ იქნება ცოლობა და ქმრობა, ცოლები და ქმრები რო არიარსებებენ იმის გამო, რომ მიხვდებიან ისინი, რაშიც არის საქმე, და ცოლიც და ქმარიც გააცნობიერებს, რომ ჩვენ არასწორი შეუღლება გავაკეთეთ და განთავისუფლებენ ერთმანეთს ამ უღელისგან, და ეს მოხდება აბსოლუტურად თავიდან. ეხა როგორც იწყება, ჯერ პერსონალურად არ აღიარებულად და შემდეგ უკვე აღიარებულად, იმიტომ რომ როდესაც ზეციური სამყარო გადმოვა დედამიწაზე, ხო, იქ უკვე ვერავინ აღარ აღუდგება ამას წინ. როდესაც ეს სიბნელე დასრულდება, რომ ადამიანებს გონიათ, როცა მონაზვნად უშვებენ ადამიანებს ქრისტეს აუღლებენ, ხო, ვიღაცა მეტყვის, ჩაიხედე დოგმატებში, არ ახარ გარკვეული. ვინ დაწერა ეგ დოგმატები შენო? ვინ დაგიწერა, იცით? ქრისტემ დაგიწერა? ქრისტეს არაფერი არ დაუწერია, რომ იცოდეთ რა. ქრისტემ გითხრა, რომ შენ გულში იმოგზაური და რასაც შენ გულში აღმოაჩენ, იქ ვიქნები მეც. ასე რომ დოგმატები ვისიც დაგვიწერა, ვინც დოგმატები დაწერა, წმინდა მამები რო არიან, ვითომ და ქრისტეს რო გადაახდნენ, ხო? აი ის მამები და ის დოგმატებიც თქვენი იყოს სიბნელეთის სამყაროში და ცოტა მოაზროვნე ადამიანების სამყაროში, რომელსაც გახსნილი აქვთ ბაგრა, ისინი ცოტა სხვანაირად იაზროვნებენ. ოკეი, არ გიწკინოთ. ასე რომ ვინც ბაგრატოვანია, ანუ ბაგრა აქვს თავზე, ვისაც ბაგრა ადგას თავზე და გახსნილი აქვს უკვე მერვე ჩაკრა, ისინი რა თქმა უნდა დაიწყებენ საუბარს და და აუცილებელი არ არის ჩვენ იყო. ა, უნდა მოგიყვეთ კიდევ ერთი რამე. ესე იგი, თქვენ თუ გაგიგიათ, რომ შუა საუკუნეებში საერთოდ ესე იყო, რომ მეფეები, როდესაც ქალი თხოვდებოდა, პირველად მეფეს უნდა მეფეს ამ და წოლიყო, ხო? და რატო თუ იცით, აბა? რატომ თუ იცით, მეგობრებო? ეს იმიტომ კი არა, რომ მეფეს ჰქონდა ამბიციები და აუცილებლად სურდა, რომ ყველა ქალი მისი ყოფილიყო, არა. ეს თურმე ყოფილა, მეგობრებო, ესეთი რაღაც რა, რომ პირველ მამაკაცთან, ვისთანაც დაწვევი, მისი გენეტიკა, მისი
თვისებები შენში რჩება და შენი შვილი რომელიც გაჩდება სულ ერთია ვისგან გაგიჩდება მისი თვისებების მატარებელია ამიტომ ეხლა რა არიან ბაგრა ვახსენე გამახსენ და დავაკავშირე ბაგრატიონებს ბაგრატიონების წრე რო იყო ეს მეფეების წრე რატომ სურდათ რომ ეს ყოფილიყო იმიტომ რომ საქართველოს ძლიერი ერიყოლო და უნდა ქონოდა მას ბაგრატოვანთა გენი და როგორც უკვე ვახსენე ეს ბაგრატოვანთა ერი ეს გენი გადადიოდა სწორედ იმით რომ პირველად რომელ ქალთანაც უფრო სწორედ რომელი ქალის მეფეს რომელ ქალსაც მეფე დააკარგვინებდა ქალიშვილობას ესე ადვილი ენით რო ვთქვათ მისი გენეტიკის მატარებელი იყო უკვე ავტომატიურად აუცილებელი არ იყო იქ სისხლთა აღრევა ამიტომ მეგობრებო ეს იყო ამის ნიადაგზე გათვლილი და არა მრუშობის ნიადაგზე გათვლილი თუმცა მე ამას არ ვეთანხმები იმიტომ რომ არ არის საჭირო მაინც და მაინც ბაგრატოვანთა გენი ქონოდა საქართველოს და ერთი გენის მატარებლები ვართ ისედაც ყველა ნოე რო გადარჩა ნოეს შამომავლები ვართ ამიტომ ის ბაგრატიონი იქნება თუ ვიღაც სხვა ხო ამას მნიშვნელობა არ აქვს ხო და ამ სიბნელეთიდანაც ამოვედით რო ვთქვათ იმიტომ დაუკარგეთ მეფე იმიტომ რომ ეგ იყო დიდი სიბნელე ესეთი რაღაცების გაკეთება და ალბათ თავისებული ნიშნები მისცა ღმერთმა ქართველ ერს მაგრამ ვერ გაიგო და ვერ დაინახა და საბოლოოდ წაართვა მეფე აქედან გამომდინარე მეგობრებო რა ყველაფერი რაც ხდება ხდება კანონზომიერად რაც მოგივა დავითაო ყველა შენი თავითაო თუ კი რუსეთი გვართმევს მიწებს არც ეს არ ხდება არაკანონზომიერად ეს ხდება კანონზომიერად იმიტომ შეხედეთ აბა ქართველებს ვინ არიან შეხედეთ საქართველოს შეხედეთ ფართო თვალით საქართველოს რა ხდება საქართველოში ყველას ატყუებენ აუჯახებენ ოჯახებს არასწორ სულებს ერთმანეთზე ამ თვალსაჩინით ხო ეხლა მე რაც ვისაუბრე დუალურ სულებს ეზეციური უნიო საკრალის ტრუპსულებთან ზეციურ ქორწინებაზე რაც თქვი დუალურ სულების შეხვედრა შემდეგ მათი ქორწილი და ასე შემდეგ ერთი სიტყვით მეგობრებო ყველაფერი იყო სიბნელეში აქამდე ყველაფერი სიბნელეში იყო ეხლა ყველაფერი ნათდება რატო ნათდება იცით მოდი ესე ვთქვათ რა ზოგიერთ ადამიანს ქრისტეს მეორე მოსვლა გონია რომ ციდან ჩამოვა და მე გაგვანათლებს ღმერთო ჩემო ქრისტე რო ჩამოვა ქრისტეს ჩვენ ჩამოვიყვანთ რო იცოდეთ რა და როგორ ჩამოვიყვანთ იცი უკვე განათლებულები ვიქნებით განათებულები ვიქნებით და ვინც იმას ელოდება რომ ჯერ ქრისტე ჩამოვიდეს და მე გავნათდებიო აი ის ვერ იხილავს ქრისტეს სორი რა ეგრეა და ვინც განათდება სწორედ ის მოიწევს ქრისტეს და ის დაინახავს ქრისტეს სწორედ თუ განათება არ აქვს თავში ბაგრა არ გადგას აბა ვის დაინახავ ეგრე მეც ვერ ხედავ ადამიანები რო დადიან იმათ ვერ ხედავ და ქრისტეს დაინახა აი შენ ძალიან ჭკვიანი რო გონია და ძალიან ქრისტიანი თავი და იმ სატანო რიტუალებს ასრულებ და გონია რომ ქრისტეს ეზიარები აი ესეთი რაღაცეები ქრისტეს არ ევასება რა მოდი ესე ვთქვა აი ჟარგონულად იმიტომ რომ ძალიან თავისუფლად მინდა ვისაუბრო რა ქრისტე არ იყო ესეთი დოგმატური და კანონების მოყვარული თქვენ გამოგეპარათ კიდევაც სახარებაში ეგ მაგაზე მინიშნება ქრისტე იყო ძალიან თავისუფალი აი ჰიპების მოძრაობა რო იყო დაახლოებით ეგეთი თავისუფალი ის არ კაპიტალისტურად არ აგროვებდა იმას რა ქვია თანხებს რო სახლი აეშენებინა ან ეკლესია აეშენებინა ისი რასაცწავლია თავის მოწაფეებს რომ ძმანო და დანო მოდი რა აბა შენ თხა ეს კოშკი კი არა და ქოხი ვიცხოვროთ და მე ერთი კვირის მერე წავიდეთ აქ მოვა სხვა იმიტომ რომ აქ საუბარი აქ მე მგონი სიმონთან აქ საუბარი რომ მე ეს ვის დაუტოვოთ რა და მე სხვა მოვა და შევაო სხვა და ჩვენ წავიდეთ და სხვა განავაშენოთ ხდები აი ესეთი თავისუფალი იყო ქრისტე რა და თქვენ რომ დააკანონენ და რაღაცა იქ ჯიპებით და ეკლესიებით რომ ოქრო ვერცხლებით გამოავსეთ თვითონ ქრისტე ეგ თქვენი ეგეთი ქრისტე თქვენი იყოს
Christes Juanaeli iqo sinambilashi. Kho da wins mipatsavs Christes, amitom gaptkhilebt Christe gaptkhilebs rom ჭეშმარიტად ჩემი მიმდევრები ისინი იქნებიან, ვინც ჩემნაირად იცხოვრებენ. Საქმეებში დაინახავთ მათ. Da, შენ თუ ხედავ რომ ისე ვერც მოყარეობაში ხარ, შენ თუ ხედავ რომ ისე პატიო მოყარეობაში ხარ, დიდების მოყარეობაში ხარ, მაშინ სორი რა, მე პირდაპირ ხედავ ვინც ხარ და ქრისტიანი რომ არ ხარ, იმასაც ხედავ. ასე რომ მეგობრებო, გამოფხიზლება დაიწყო და ძალიან ბევრი გამოფხიზლებულია და ძალიან ბევრი ქრისტეს ბაძავს, როგორც მატერიალურად, ისე ფიზიკურად, მენტალურად, ასტრალურად და ყველანაირად ქრისტეს ბაძავს. მისი ცხოვრებით გადის, მისი ტუფლებით დადის, ხვრებით და ეხლა ვინც ქრისტეს იცნობს, ისიც კარგად ეცოდინება, რომ ქრისტე ცხენი კი არ მოითხოვა მომიყვანეთო, მოითხოვა ვირი მომიყვანეთო. ხვდები, ქრისტემ კი არ მოითხოვა ჯიპი მომიყვანეთო უმაღლესი დონისო. ქრისტემ მოითხოვა, ჰეი, მიდი რა ვირი იქ იქნება სადღაც პირველი კაცი რო შეგხვდება, იმაზე ყოლება ვირი და ის მომიყვანე მე. აი ეგ ითხრა შენ. ქრისტემ ის კი არ გითხრა, რომ ხელში დაიჭირეთ უმაღლესი დონის მობილურები და ვიდეოები, გადაიღეთ და მე შეხედეთ ამ ვიდეოებს და ატვირთეთ Facebook-ზეო ან სადმე სოციალურ ქსელშიო. ქრისტემ გითხრა, ჰეი, შენ რო იტყვი, ყოლა გაიგებსო იმას. საჭირო არ არის დაწერა და სოციალურ ქსელებში ატვირთვაო, გესმის? სალამითია. ერთი სიტყვით ქრისტემ რას თქვა? როგორ უნდა გაიგოთ, იცით, თქვენს დუალურ სულს შეუესით თუ არა? აი ახლა ამასაც მოგიყვებით. მე როდესაც მქონდა დუალური სულის, ეხლაც მაქვს რა, ეხლაც მაქვს პროცესში ვარ, მაგრამ დუალურ სულთან ზრდის პროცესი როცა მქონდა ამ მხრივ, ამ ჭრილში, ვნებასთან დაკავშირებით, იყო ესეთი მომენტი, რომ მე ვფიქრობდი რა, ერთი პერიოდი, რომ როსულ მას ეგეფიქრება, ხო? შეხარ რაღაც შემთხვევაში ცოდვაში, იმიტომ რომ შენ როგორ გეფიქრება, იცი, ხორციელად გეფიქრება მასზე რა და შენ თუ ქრისტეს მიყვები, მაშინ ქრისტეს მიერ სწავლება, იცი, რომ შენ თუ არ განთავისუფლდები ამ ვნებისგან, ვერ შემომიეთლები მეო რა და ამ მომენტში ესეთი მომენტი მქონდა მე, რომ აი ამ ხორციელი ვნების გამო, ხო, ფიქრობდი იმას, რომ აი ეს სიტუაცია მე მაკარგვინებს ქრისტეს და ძალიან რთული პროცესი იყო. აი წარმოიდგინეთ, რომ პეპელა რო იბადება რა, აი ჭუპიდან რო გამოდის ის მატლი რო გარდაიქცევა უცებ პეპელად. აი ეგეთი მომენტი ახლა თქვენ გონიათ, ეს ადვილი პროცესია, შენ ძველი ტყავიდან გამხვიდე და ხორციელი ვნების დროს როცა ხარ შენ დუალურ სულთან მიმართებაში, სულ ერთია ის ფიზიკურ კავშირშია შენთან თუ არა, ის სულიერ კავშირში შენთან ყოველთვის არის. როგორც თქვით, უკვე თუ თვალებში შეხედეთ თქვენ, უკვე იქ აქტიურდება მთელ თქვენი სულიერი კავშირი და ის ყოველთვის არის თქვენთან, ანუ იმის განშორება აღარ არსებობს. ეს ასტრალურ კავშირში ხორციელად ეს სხვანაირი, სხვა საკითხია. და ხორციელად როცა უკვე შენ გეფიქრება მასე, ხო? აი აქ შენ ხვდები, რომ კარგავ ქრისტეს. და როგორ უერთდები ესე ისო ქრისტეს, იცი? მე ვიცოდი რა, ეს იყო გამოცდა და ვთხოვე ღმერთს, რომ მეთქვი ღმერთო, აი ამ ადამიანის გამო მუდამ აკარგვინო ქრისტეს თქო რა და იმ დღიდან მე ის ვნებები აღარ მქონია, რაც მქონდა მანამდე, განსაცდელი რაც მქონდა მასთან რა. ეს იყო როგორი პროცესი, იცი? აი რომ რაღაცა რო არ გინდა, რომ დათმო და უნდა დათმოს, ხო, შანსი არ არის. მაშინ შენ ქრისტეს კარგავ, ხო? ანუ შენ ხდები გადაწყვეტილების წინაშე, აირჩიო ქრისტეს გზა თუ აირჩიო ისევ ის დაცემული ბუნება, რომელიცაც გთავაზობს ეს ბნელი სამყარო, ხო? და შენ ხვდები, რომ ქრისტეს ხელს თუ გაუშვებ, ჩავარდები სადღაც უბსკროში და არ უნდა გაუშვა ამ დროსაც ხელი ქრისტეს და სთხოვო ღმერთს და შეგისრულებს, აუცილებლად დაგეხმარება. ამ მომენტში, როცა შენ დუალურ სულთან ხორციელი ვნების ფიქრებში ხარ, ხო? სანამ შენ მაგდგობარეობაში ხარ, რომ შენ ქრისტეს არ გინდა შეუერთდე, ჯერ კიდევ დაცემული სული გაქვს და როცა შენ ამას გადაწყვეტ, რომ მე ვიცი ქრისტე, რასაც მასწავლის და აი ეს მომენტი, როცა შენ
ჰამ ტალახში ჩაჯდომა გინდა და იქ დარჩენა, ხო? და ჩავარდი და იქ დარჩი. მაშინ ქრისტე ვერ ამოგიყვეთ შენ იქიდან. შენ თუ შენ არ გაუწოდე ქრისტეს ხელი, შენ ვერ ამოგიყვეს ქრისტე იქიდან, რა და ეს არის ეს დუალური პროცესიც ასევე რა, რომ შენ თავთან გაქვს იმდენი პირდაპირ ეს გაცხრილვა ხდება რა შენ თავში, ან ვნებები, ან ყველა მომაკვდინებელი ცოდვის აღმოფხვრა ხდება, ანუ გააზრება ხდება, ჯერ გააზრება, ცნობიერად გადაწყვეტილება, ანუ არაცნობიერად კი არა, რომ აი ვიცი რომ ეს არის ცუდი ცოდა და აი მე იმას არ შევხედავ, არ შევეხები, არ შევეჯახები, არა, ეგრე არა, მეგობრო, აქ ხდება რა, იცი, შეხედვა თვალებში და მიზან სწრაფულად გადაწყვეტილება, მე ვირჩევ ბოროტების გზას თუ ვირჩევ ქრისტეს გზას, ხდები? აი ეს ხდება შენში, იმიტომ რომ შენ იმ განსაცდელში ხზიხარ პირდაპირ. არ არსებობს განსაცდელი, არის კაცი რომ არ ცოდოს, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ კაცი ცოდვისგან იზრდება. თუ შენ არ იცი რას ნიშნავს ეს ცოდვა, მაშინ შენ ვერ გაიზრდები, ვერ დათმობ იმ ცოდვას. შენ იქნები სულ იმ ცოდვაში. შენ თუ იცი რას ნიშნავს ეს ცოდვა, შენ და იცი ისიც, რას გეუბნება ქრისტე, რას გასწავლის, მაშინ შენ იღებ გადაწყვეტილებას, შენ იღებ გადაწყვეტილებას, შენ და არავინმე სხვა. მამა კი არ იღებს გადაწყვეტილებას, შენი მშობელი კი არ იღებს გადაწყვეტილებას, ან შენი შვილი, შენი ქმა, შენ იღებ გადაწყვეტილებას, ხვდები? და როდესაც შენ იღებ გადაწყვეტილებას, შენ უკვე ქრისტეში ერთიანდები. და არ გაგიკვირდეთ მე, რომ შენ შეიძლება იბილწით სიტყვაო კიდევაც, განისხდე კიდევაც და ადამიანებს მრავალი რამ უთხრათ, იმიტომ რომ წმინდანებს ყველაფრის თქმის უფლება აქვთ. გაწმენდილ ხალხს უკვე აქვთ იმის უფლება, რომ ყველაფერი დაუშვან, ყველაფერი, მაგრამ აღარ სცოდო. სცოდო არის ის, რომ შენ გამოქმედებ სცოდვა და არა შენ, შენ გამისნოა. და იმაგალითად იცი რომ წყელა არის სცოდვა, ხო? და შენ რომ ვერიკავებ თავს და წამოგწდება წყელა, ეგ არის სცოდვა. მაგრამ შენ თუ გამისნოა დაიწყალები, ეს უკვე შენ, შენზეა დამოკიდებული, შენ კი აღარ სცოდა. შენ უკვე ნაბიჯებს ადგავ. ხდებით რა, რას ვამბობ? შენ თუ იცი რომ იმაგალითად სექსუალური აქტი არის სცოდვა და შენ გამოქმედებს ეს სცოდვა და ვერ ფლობ ამას, ხო? ეგ არის სცოდვა. მაგრამ შენ თუ ამას დაიჭერ და ითქვი რომ მე შენ გამოქმედებ და როცა მინდა მაშინ მოგმართავ შენ და არა პირიქით, ეს უკვე არის ნაბიჯების გადადგმა და არა სცოდვა. ვიღაცა შენ წვალებელო ითქვის ვიღაცა. შენ წვალებელო. აი შენ არ ხარ წალებელი, თავს რო იტყუებ და არასწორ მეუღლესთან ერთად რო ცხოვრობ და სხვაზე ფიქრობ, არ ხარ წალებელი? ან შენ არ ხარ წალებელი, რო არ გწამს რა არის ზიარება და მაინც რო ზიარები? ისე ცერა გითხარი, კაცო. ერთი სიტყვით, შენ განიღმრთობი, თუ კი შევერთდები ქრისტეს და შენ გამოიწრთობი დუალური სულის პროცესში, ქრისტეს შეერთებაში. ქრისტე, როცა გაიგებ ვინ არის ქრისტე, ხო? და რას გეუბნებოდა ქრისტე, აი ამას რომ გააცნობიერებ, კი გაიგებ, მარტო კი არ მოისმენ, გააცნობიერებ მთელი არსით, ხო? შენ როგორ შეგიძლია თქვა მე რომ ქრისტე არ არსებობს? არსებობს ქრისტე, არსებობს. მეგონი ეხლა მორჩი ჩემს სწავლებებს და თქვენ რა სიტყვით შეგიძლიათ თქვენი აზრი გამოთქვათ, მითხრათ, კითხოთ, შემისწოროთ და მრავალი სხვა. წავით, გაკოცით.